Schädlingen Südwest oder Schädlingen Südwest. Termin hat er mir gehabt. Die machen auch gar nicht mehr, ob ich werde ich auch nicht. Die Karte selber wird zahre ihm denn, ich mag ihn auch so. Ich habe immer gar nicht lehre, ich muss ihm doch nicht. Es liegt ja am Awe, Südwest David, Patumschim, das ist doch gut, Schim. Experiment und die Musik ist Festival sind. Meins, Pirat, es ist doch Могат да ги бајназе, тогаат се номер ситуација. Рома се цела концепцијури, да ги нели, да да ги гмели, ше се молија да гац спонтанур, да антан, да ги гмал тан, да интерактивур. Во цела гац нациле, ес ари осло сати зари. Рома е згоачен е псувати сатија. На хотел ти рам дека рам си ги зелекција гамова, пирвел нациле. Ese gi tu zarmovidgen situatsias romoshis rats konceptsiuri dadgenili da dagegmeli ari shertsmoli rats spontanortan da daugegmotan da interaktivurtan protsa ragats natsili tsinasta shetakhmebulia da ragats kide gamiznulat ari datovebuli ghiat sheileba am ori satsqis isertianobas da vorkot kompromisatsia ise khumrobti Ајде, првен натил сами се, спонтанус. Та тау ги гмаоста. Интерактивус, утврдемен. Импровизацијас. Та меорески. Така ми ги мил да ги организабул с композицијас. Арто да ги имели да дадени да организабуле арели композиција, каде беври раце би ахасиатепс, ајде ме хандува га акцел, ти ми тоа е цинар дегеба, тавис, витом е цинар дегеба, чале шиви хмаротес, импровизација се имитира, импровизација, витом е ги ти, спонтано ли да уби го мете. Мајнц, е цинар дегеба, чале пши, тан ке тој сниш ни тун да ви хмарот, Имитом ром. Кеј арес. Импровизација да композиција. Мускалу реакторис. Карко улцилат. Ертметис гамо брицхави ара, маграм ертметис ацинабиум хареби. Синам дуелеши е лекција, шејцте во дагуа нахус, ром, арце гресак. Хо, лапараки ме кнеба, лекција с манзелзе, принцип ши укво меоре сапехузе, мусикал реактив уписа. Ирвел сапехузе, се ицхеба мусикац дагуа да сахи шемухмедебац, пировите даурка там с хедва, рагат човле бриш, ара човле бриш данахва, дамит мирвули импулси, ро данахос е сара човле бриш хепсац, Ам сапехурзе, кеја, ам пирвел сапехурзе, дрес, ар гава махвилеп хура дребас, ки девет хас ќелеба гај елбос, лапаракис дрос, маграм, се череба ар гирсим, тору цагумос шос. Че лапаракопте се ги, вшем дек сапехурзе укве, им активува садам дгомаре обазе, ромали цехева сакутри мусикас, робор че декс, тукат има се раса цигреп сменелиш, гредат продукти сахите, ану мусикоси украос, Ан композитори ро музика сцер со овој намтеле се амтели си имнатил се лутца цармо види ги смисам жгреле па смис жгрелат харес тајст цармо цармо сакваше тундац тамо што прус дрос ама ше леба таа си нами даје кос музици леба англисурат кај си токуе music making јерман утац тас музик махен Картулат реагат, су про академију реби кеја реагат, знајали, про стилни стурат. Ви тој ми се тебе што ги не рови, от са музико практика да окот ги батон. Да, ес музицирева, ту са музико практика. Гави Азротис Амбавиро, арари, овол джерзе јахали, овол джерзе моулоднали да, гаутвали сцинебели, рогоц момовлис, и се царсулис, пирикит. Есари, Активоба, ромелиц гулисмос, рагац најриш.
გამოცდილებას განვითარების რაღაც საფეხურზე ყოფნას, თუნდაც საწესზე. და გარკვეულ მოლოდინსაც კი პუბლიკის მიერ იქნება ეს თუ თვითონ ხელოვანის მიერ, თვითონ ამგროლის მიერ, ტექნიკური იქნება, სტილისტური, თუ სემანტიკური, თუ როგორც. ის გარემოება, რომ ეს არის საგანი განვითარების, გამოცდილების და მოლოდინისაც, ერთდროულად არის მიზეზიც და შედეგიც იმისი, რომ სამუსიკო პრაქტიკა ექვემდებარება და საჭიროებს კიდევაც შენახვას და გადაცემას. და ამ გადაცემის და შენახვის ძალიან უხეშად შეგვიძლია გამოვყოთ სამი ხერხი ამ გადაცემის და შენახვის. უხეშად და სქემატიზებულად. პირველი, ზეპირი ტრადიცია არის ის, რომელიც ყველაზე ხანგრძლივად განსაზღვრავდა და დღესაც კი განსაზღვრავს. ნაწილობრივ კი არა, კარგად დიდ წილად კაცობრიობს სამუსიკო პრაქტიკას. და მიუხედავად იმისა, რომ დანარჩენი ორი, რომელსაც ახლა ვილაპარაკებ, და მსოფლიოს არის მოდებული და გაბატონებული, მაინც ეს ზეპირი ტრადიცია შეიძლება რაღაც მომენტებში გადაწყვეტია. მეორე არის ნოტაცია თავისი შედეგით, მე და საჭიროებით, რომელიც ევროპულ პროფესიულ მუსიკაში ძალიან მნიშვნელოვან როლს შეიძლება. ნოტაცია, რომელიც შეგვიძლია მოიხსენოთ იმ პირველ რევოლუციად ევროპული მუსიკალური მუსიკის ისტორიაში, ევროპული კი არა, ზოგადად მუსიკალური კულტურის ისტორიაში, და რომელსაც მეორენაირად შეიძლება დავარქოთ მის მუსიკის ვიზუალიზაციის პროცესი, რომელიც მეათეში თუ მეთორმეტე საუკუნეებში დაიწყო. მაიერის ციტატას ვიშველიებ. ამ დროს მოხდა კომპოზიციის წინაპლანზე გადმოსვლა ნოტაციის საშუალებით. გერების ელემენტარიზება, მუსიკალური სტრუქტურების ახალი კომპლექსურობა და დინამიურობა, ტემბრულის და მელოდიურობის. ამავე დროს მოხდა მრავალხმიანობის განვითარება, სამუშაოს განაწილება კომპოზიციასა და ინტერპრეტაციას, კომპოზიტორსა და შემსრულებელს შორის, ეს უმნიშვნელოვანესი რამე სხვა შორის. იცოდეთ, რომ ამით განსხვავდება ევროპული მუსიკა დანარჩენი ტრადიციული იქნება თუ პროფესიული მუსიკით, ხალხური თუ პროფესიული. ვაგრძელებ ციტატას. მოხდა აგრეთვე მკაცრად ერთმანეთისგან გამიჯნული მუსიკალური სფეროების ერთმანეთში შერევა, ესეც უმნიშვნელოვანესი რამეა. ამავე დროს მოხდა მრავალხმიანობის განვითარება. მრავალხმიანობის განვითარებაში გულისხმობს ევროპულ პროფესიულ მუსიკაში განვითარებულ მრავალხმიანობას, თორე თავისთავად მრავალხმიანობა არც განვითარების და არც რაღაც უფრო მაღალ საფეხურზე ყოფნის შედეგი არ არის, იმიტომ რომ ეს არის უფრო აზროვნების ტიპი, მუსიკალური აზროვნების ტიპი, რომელიც სხვადასხვა ხალხს სხვადასხვანაირი აქვს. კი არა, არსებობს კუნძულები, სადაც ძალიან პრიმიტიული მრავალხმიანობაა გავრცელებული, ყველაფრის მშთანთქავი და ძალიან განვითარებული ერთხმიანობის მქონე რეგიონის შიგნით. კიდევ ვაგრძელებ ციტატას, ციტატა მოკლედ ვეღარ დავიჭედი. ხო, მოხდა მრავალხმიანობის განვითარებაც, სამუშაოს განაწილება კომპოზიციასა და ინტერპრეტაციას კომპოზიტორსა და შემსრულებელს შორის, აი ეს არის მნიშვნელოვანი. მოხდა აგრეთვე მკაცრად ერთმანეთისგან გამიჯნული მუსიკალური სფეროების ერთმანეთში შერევა. ეს უნდა ესე შევწყვიტოთ აქ ეს ციტატა. თუმცა ხო, ნოტაციაზე და ინტერპრეტაციაზე მე კიდე ჯაზის დროსაც მოგიხდება ლაპარაკი, ალბათ ბაროკოს დროსაც. მესამე საშუალება კიდევ ერთი, მეორე უდიდესი რევოლუცია მუსიკაში, რომელიც ელექტრიფიკაციის პროცესს უკავშირდება და აგრეთვე უკავშირდება ასევე ძალიან თომას ალვა ედისონის მიერ ფონოგრაფის გამოგონებას. იქიდან მოყოლებული დღემდე იხვეწება უფრო და უფრო ეს შესაძლებლობა ჟღერადი მასალის შენახვის, რომელმაც ახალი პერსპექტივა გადაუშალა, აქამდე წარმოუდგენელი პერსპექტივა გადაუშალა თვალწინ, როგორც კომპოზიციას, ისე ინტერპრეტაციას. დეტალური საუბრი საგანი დღეს ისიც ალბათ მოიხდა. მეორე, რა თქმა უნდა, ელექტრონული საშუალებების განვითარება მოიტანა სორტის გარღვევა კომპოზიციაში, როცა
კომპოზიტორს პირველად მიეცა შესაძლებლობა ინსტრუმენტის დიზაინის დონეზე ჩაღრმავებოდა ჟღერადობის კომპოზიციას. კომპოზიტორი აღარ არის ჟღერადობის ერთმანეთში შერევით ახალი ჟღერადობის შემქმნელი, არამედ თვით ელემენტარულ ჟღერადობასაც მისი ხელი ატყვია. უბრალოდ შეიძლება რომ დაეთოს. ეს სამი შენახვა და შენახვის და გადაცემის ეს სამი საშუალება ერთმანეთთან სხვადასხვა კომბინაციაშიც და მთლიანად ერთმანეთში აღრეულიც. აღრეული სახით შეგვიძლია შეიძლება შეგვდეს. ზუსტად ისევე როგორც ჩვენი ლექციის მთავარ თემა. კომპოზიცია და იმპროვიზაციაც სხვადასხვანაირად დოზირებული შეიძლება ერთმანეთში ერთმანეთისგან ძალიან ძნელი აღმოჩნდეს მათი განცალკევება რომელიმე პოზიციების რომელიმე ერთ პრაქტიკაში. ნიკიტა მიხალკოვის ფილმი რო არის ჩუჟოის დისვაიხს ვოისი ჩუჟიხ აი ეგეთი რამე მგონია კომპოზიცია იმპროვიზაციაში და იმპროვიზაცია კომპოზიციაში. მაგრამ ლექციის მანძილზე კიდევ ერთხელ უნდა დავინახოთ რა განსხვავება ამ ერთმანეთ ამ ორ შორის რა თქმა უნდა ერთ ლექცია შეიძლება არ გვეყოს როგორც ხედავ ახლა უკვე. მაგრამ მეორე ხო ორი ლექცია მომდება. რა განსხვავება ამათ შორის? სად გადის ზღვარი და დავინახოთ რომ ზღვარი არ გადის მათ შორის. და ეს ორივე საწყისი ყველა მუსიკაში არათანაბრად, მაგრამ სახეზეა. ამიტომ ეს გადახაზვის მექანიზმი ვიპოვე ამ პრეზენტაციის პროგრამაში. გადახაზვის კი არა. ეს versus გადავხაზოთ. და დავიწყოთ იმპროვიზაციით. ცოტა ხალხს შევჭერდეთ იმპროვიზაციაზე. რა არის, როგორი იყო, როდის. თვითონ სიტყვა მე-18 საუკუნეში შემოვიდა იტალიურიდან. იტალიურში შემოვიდა ლათინურიდან ეტიმოლოგიურად. იმპროვიზუს ნიშნავს გაუთვალისწინებელს, მოულოდნელს. და აღნიშნავს მდგომარეობას ან ქმედებას, რომელიც წინასწარ დაუგეგმავი. მეორე ასპექტი მისი არის იმწამებელ გარემოზე რეაგირება. ასპექტი კი არ თვისება. ინტუიციის ხარჯზე, გემოვნების, სპონტანური გადაწყვეტილების და ასე შემდეგ. სხვადასხვა ეპოქაში იმპროვიზაცია იყო სხვადასხვანაირი, სხვადასხვა ტიპის და სხვადასხვა დოზით მუსიკაში. ტრადიციული მუსიკალური კულტურები რო აღვნიშნოთ, ინდურში საკმაოდ დიდი დოზით იყო, თუმცა კომპოზიციური ფორმაც სახეზეა, იქ სამი დიდი დაკვეთის სახით. რამ სიგრძე დაკვრაც არ უნდა იყოს, იყოფა იმ სამ ეტაპად. მაგრამ შიგნით ძალიან დიდი დოზა იმპროვიზაციისა, თუმცა რიტმული მოდელიც, მელოდიური მოცემულობაც, გულისხმობ კილოს ან რაგას. თავისი რიტმული მელოდიური თვისებებით ეს ყველაფერი შენახულია, ეს შენარჩუნებულია, მაგრამ მთელი მუსიცირება მიდის სპონტანურად, იმპროვიზაციულად. ეს რა უნარებს მოითხოვს, კიდე მერე ვილაპარაკოთ ამაზე. აფრიკულში ძალიან დიდია ასევე იმპროვიზაციის როლი. ინდონეზიურში მინიმალური კი არა, სულაც შეიძლება ნულოვანია. მთელი ინდონეზიის გამელანის მუსიკა შეიძლება იმისთვის გასაკვირი აღმოჩნდეს, როგორც ჩემთვის ერთხელ. მაგრამ არის სრულიად კომპონირებული, ზედმიწევნით კომპონირებული, მიუხედავად ზეპირი გადაცემისა. ტრადიციულად ზეპირად გადაიცემა. უზარმაზარი ანსამბლი, ყველა სწავლობს თავის პარტიას ზეპირად და უფრო სერტით. მაგრამ კომპონირებულს. ქართული მუსიკა არის საკმაოდ ისეთი, ყურადღება ღირს ყურადღება შევაჩეროთ კომპონირებულობის და იმპროვიზირებულობის თვალსაზრისით. მაგრამ გავყვეთ. ანტიკურ ხანაში მასალა იმდა ცოტა გვაქვს რომ მარტო გადმოცემით ვიცით. მაგალითად ჰომეროსის იმპროვიზაციული მუსიცირების შესახებ, როცა ამ თავის გენიალურ პოემას თხზავდა და ასრულებდა on the fly. როგორც განმოსწორა. შუა საუკუნეების მასალაც განმოცემები უფრო მეტია ვიდრე მასალა, მაგრამ იქა ორი იმპროვიზაციულობის და
არა მარტო მუსიკალური არ მეთ ზოგადად არტისტული იმპროვიზაციები სტავებს ასე არსებობს ინფორმაცია დიდათ არ მომიგროვებია ახლა მოდი პირდაპირ გადავხდეთ ახლა შუა საუკუნეები ვახსენეთ ქართულზე იმიტომ რომ ტრადიციულად გავრცელებული აზრით შუა საუკუნეების მუსიკა თუმცა მასში არის ალბათ არქაული პლასტები და თანამედროვე გვიანდელიც მაინც რა შუა საუკუნეების მუსიკას დაუკავშირებთ. ეს სიმღერა ჩვენ მშვიდობა. სამუელ ჩავლეიშვილის ნამღერი, ვლადიმერ ბერძენიშვილის ნამღერი, ხუხუნაიშვილების იქნება თუ ერქომაიშვილების. არის ის მარგალიტი თითოეული შესრულება, რომელიც ერთმანეთისგან საკმაოდ განსხვავდება თავისი ჟღერადობით, თავისი რაღხმია, თითოეული ხმის მოძრაობით, ხანდახან ესეთი ხასიათითაც. და მიჭირს იმის თქმა, რამდენია ამ სხვა შესრულების დროს, უნდა ეს ყოველი გურული, როდესაც ეს ნამღერი აქვს და მე არ მეგონება გურული მომღერალი ეს ნამღერი არ ხდება. თავისებურად მღერის ამას. ეს ისიც კი არის, რომ ვინმეს ვერსიები არის დაკონტროლებული. მეგრანჩის ხათის გალობები სხვანაირად მღერიან ამას. მათში კიდევ სხვადასხვა შემადგენლობა მაინც მე შემეტყველებ სხვადასხვა და ასე შემდეგ. თუმცა ეს ვერსიათა დარჩენილობა გავს აი ჯაზის სფეროში რო ვერსიები ამარდოთ კოლტრეინის დაკრული იქნება თუ ლესტერ იანგის თუ მაიკლ ბეკერის შეიძლება ერთ ეგ მელოდია სულ სხვადასხვანაირი ერთად იყოს ერთდროულად ინტერპრეტირებული მაგრამ ეს არ არის წინასწარი რამე დაგეგმილობა არანჟირების ფალსონისტ ხო ესეთ იმპროვიზებული ინტერპრეტაცია აი ისევ გაუსწარი მოვლენებს წინ. მოდი მოვისმინოთ ორი ვერსია აქედან. ერთი არის სამუელ ჩავლეიშვილის. ეს არის ბერძენიშვილის ნამღერი. და ნამღერიან. ეხლა. აუ, აქ მე სხვა ვიღაცები მახსოვდა და.
თურმე მღერიან ვლადიმერ ბერძენიშვილთან ერთად, როგორც მეუბნება ინო რაზმაძე, გარსემო სიხარულიძე და ბანზბერის ოთარ ბერძენიშვილი. აბა ერთი ვნახოთ. ბაროკოში იმპროვიზაციის შესახებ ლაპარაკი წაგვიყვანს ალბათ ძალიან შორს. ძალიან დიდი როლი ჰქონდა ამ ხელოვნებაში იმპროვიზაციას. გამოვყოფდი ერთ სალაღობო ოჯახური მუსიცირების ერთ-ერთ სახეს, რომელსაც ჰქვია კოდლებეტი. კოდლებეტი გინდა, რომელიც გინდას დაახლოებით. Да, იყო ერთი პოლიფონიური სიმღერის დროს, სხვადასხვა მაშინ გავრცელებული ხალხური თუ ამაკაური თუ იკაური, აკეთური, იკითური სიმღერებიდან რაღაცა ციტატების თუ მოტივების შემოტანას, რომელიც თვითონ ბახის ოჯახში არის მოწმობა იმის შესახებ, რომ ძალიან დიდი ძალიან დიდი გასართობი საგანი იყო ოჯახური მუსიცირების და დახლებით როგორი რაღაცა ეცით, წარმოიდგინეთ ბახის გოლდბერგ ვარიაციების ბოლოს წინა ნომერი, რომელსაც ჰქვია კოდლიბეტი სწორედ.
აი მასი არის რამდენიმე მელოდია ერთად შესული პოლიფონიურ ქსოვილში. თუნდაც მოისმინეთ კიდევაც. Goldberg Variation Quadlibet, ბოლოს წინა ნომერი. კლასიკაში უკვე იწყება იმპროვიზაციის რაღაცნაირი კლება და საკომპოზიციო ელემენტის მატება, თუ ესე შეიძლება ითქვას, თუ ამას კიდე მაინც მიჯნავთ, ჯერჯერობით ვითხრა და ვამბობ, რომ არ მიჯნება მეთქი ერთ მაინც, მაგრამ როგორ არა მიჯნება. უბრალოდ საბოლოოდ დასკვნა მაინც ისეთი თემა მაგრამ. კლასიკაში საიმპროვიზაციო ადგილი პრაქტიკულად დატოვებული აქვს შემსრულებელს კომპოზიტორის მიერ. მხოლოდ კადენციაში ინსტრუმენტული კონცერტი რო ავიღოთ. დომინანტაზე ჩერდება ბოლოსკენ უკვე სონატური რონდოს ფორმის. ნაწილი თავდება, ჩერდება დომინანტაზე და იქ ეძლევა სოლის შესაძლებლობა აჩვენოს თავისი მუსიკოსობა, ვირტუოზობა და ასე შემდეგ. მე ისევ დომინანტა და მე კოდა. მოყვება ამას ისევ დაწერა. თუმცა არაოფიციალური და არა საკომპოზიციო მუსიკირებაში დარწმუნებული ვარ, მაინც რაღაც საკმაო როლი ჰქონდა. ეს როლი იმ რომანტიზმის ხანაშიც კი დარწმუნებული ვარ იყო, შუმანი წერს ერთ ადგილას იმპროვიზაციის მნიშვნელობის შესახებ. თუმცა ამთავრებს ამას, რომ მაგრამ ბევრი იმპროვიზაციას არ გირჩევთო. ჯობია მეტი დრო დაუთმო კომპოზიციას და არ გაერთო ძალიან იმპროვიზაციით, თორემ ისე სასარგებლოა. ასე თუ ისე რომანტიზმში ეს კადენციაც კი უკვე ნელ-ნელა გადავიდა კომპოზიტორის ხელში და კომპოზიტორი ცდილობს, რომ კადენციაც კი მისი კომპოზიციო ინტენციის შედეგი იყოს და არა მუსიკოსის თავისუფალი ფანტაზიის. რაც ნიშნავს, რომ მაინც რომანტიზმში ყველაზე უფრო შეზღუდული და შევიწროებული იმპროვიზაციური საწყისი. შეიძლება თქვათ ეგრე არის. ასე თუ ისე კადენციის დაზუსტებას და ეგეთ რამეებს მე 20 საუკუნეში კიდე უფრო მძაფრი ის აქვს სიზუსტე. იგივე კიდე უფრო მძაფრდება კადენციის სიზუსტე და რაღაცა, მაგრამ ეს იმპროვიზაციული საწყისი კლავ ახალ აღზევებას ზეიმობს მე 20 საუკუნეში, 20 საუკუნის მუსიკაში, როგორც ამას უკვე კომპოზიციის ნაწილს რო გამეხილავთ მაშინ დავინახავთ. მაგრამ მე 20 საუკუნის მუსიკაში არ შეიძლება არ შევჭერდეთ მე 20 საუკუნის პროდუქტზე. თუ პირმშოზე თუ რა ქვია მაგას, რომელსაც ქვია ჯაზი და რომელიც არის სრულიად განსაკუთრებული ხელოვნება, რომელშიც საკომპოზიციო და იმპროვიზაციული ელემენტი ორივე ძალიან დიდი და გადამწყვეტი დოზით არის და ერთმანეთს ეცილება, უბრალოდ ერთმანეთზე არის ისე გადაფარული, რომ ვერც კი გაიგებს ამ რა არის. თუმდაც იმითი, რომ მთავარი პრინციპი სტერეოტიპული პრინციპი ჯაზის არის რაღაც თემა, რაღაც ჩონჩხი, რაღაც სტროფის თუ ქორუსის თუ კვადრატის სახელი აქვს, სახე აქვს და რომლის 1000-ჯერ გამეორებული და დატრეალებული, კლავ დატრეალებული სვლელობისას ხან ამ, ხან იმ სოლისტს ეძლევა შესაძლებლობა ამ ჩონჩხს შეასხას ხორცი თავისი მუსიკალური სტეიტმენტი. ეს კი თვითონ მუსიცირების სლად ახალი ტიპია ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ დაახლოებით იგივე ხდებოდა ქორალური იმპროვიზაციის დროს, როცა კანტუს ფირმუს უკრავდა ერთ ხმაში, იგივე ჩვენი ბატონი იოჰან სებასტიან ბახი. ან ნებისმიერი მაშინდელი ორგანისტი ალბათ ნებისმიერ ეკლესიაში მეტნაკლებად შემოვიდა ესეთი დღეს რო სიტყვას ამბობენ კრეატიული. და სწორედ აი ამ კანტუს ფირმუს ასხამდა ხორცს თავისი დანარჩენი ხმების ფაქტურით. აქ მაინც სხვანაირი რამე ხდება. ჯაზის ხელოვნება პრაქტიკულად არ ექვემდებარება არანაირ დაწერას ნოტებზე. ეს არის ხელოვნება, რომელიც თავის ჟღერის პროცესში და მხოლოდ იმ წამს, თუ ჟღერს, არის ხო არსებობს. ამიტომ მისი შენახვის და გადაცემის და მის ისო დღეს ჩვენ ჩარლი პარკერის მუსიკას ვიცნობთ. შედეგია სწორედ თომას ალვა ედისონის ტექნოლოგიური რევოლუციისა.
და მე რეკი შედეგია იმის ხო და ჯაზის კულტურა პრაქტიკულად ჩამოყალიბდა ესე ჯაზის მთავარი მუსიკალური აქტივობა კონცერტზე დაკვრაც კი არ არის ეს არის სტუდიაში წასვლა და ფირფიტის ჩაწერა მე ვიტყოდი თელი ის რასაც კომპოზიტორი აკეთებს თავის სამუშაო მაგიდას და პარტიტურას წერს საბოლოო პროდუქტი ესა თქმა უნდა არ არის იმიტომ რომ ამას მე მთელი ეტაპი ელოდება იმპროვიზაციის ინტერპრეტაციის შემსრულებელთა მიერ ევროპული მუსიკის სწორედ ამით არის ყოველ განსაკუთრებული ყველა სხვა მუსიკალური ტრადიციისგან ჯაზში კი ეს იმპროვიზებული ინტერპრეტაცია რომელიმე გავრცელებული სრულად ბანალური შლაგერი შეიძლება იყოს ან ბროდვეისთან და ბროდვეისზე ნამღერი ან ჯაზმენისავე დაწერილი სტანდარტი სხვათაშორის რომელთა უმრავლესობა დასაწყისში სწორედ ამ ძველი შლაგერების ჰარმონიულ სქემას იმეორებდა ან იყო ან იმ ძველ პლანტაციაში უკვე ნამღერი ბლუზის სქემას I am кардинаალური განსხვავების დაიწყება კლასიკურ მუსიკირებასა და ჯაზის დაკვრას შორის. მე მგონი შეიძლება. ნახა მივხედოთ ისევ ჯაზის იმპროვიზაციას. ესე იგი რა ხდება? თქვენს წინაშეა ჩვეულებრივი 12 ტაქტიანი ბლუზი, სრულიად ბანალური პროგრესია. ორჯერ 12 ტაქტია იმიტომ არის, რომ თემა ჯერ პირველ კვადრატში ერთ რეგისტრია და მე ოქტავით დაბლა მეორე ზუსტად. ორხმიანი თემა დაგიკრავთ ახლა, რომელსაც ქვია The Hymn. ამ ლიჩი ძებოლში არის რემარკა რომ მეშვიდან მეათე ტაქტებსო პარკერი უკრავს აი ამ აკორდებითო და მაილსი კიდე ამითო ესეც უნდა გავითვალისწინოთ ერთი აკორდის მეორე შესვლის შეცვლის ეგრეთ წოდებული რეჰარმონიზაციის სპონტანური თუ გამიზნული თუ კომპოზიტორული აქტივობა ასევე ანგარიშ გასაწევია. არა მარტო ბიბოპიდან და არის იწება ეს უკვე დიუკ ელინგტონის თავისივე ნაწარმოებების რეჰარმონიზაციას აქვს და რეარანჟირებას აქვს და სერიოზული შესწავლის საგანია მე მგონი და შესწავლილიც იქნება ზედ მიწევნით მე უბრალოდ არ ვიცი არ დაინტერესებული ვარ. მოდი ნახოთ როგორ ასხავს ამ ჩონჩხს ხორცს თითოული ამ შესანიშნავი მუსიკოსები. ну чарли паркерс წარდგენა არ ჭირდება თან ეს არის 1957 წელი საერთ თავის შემოქმედების წერვალზე ჯერ კიდევ მაგარ ფორმაში მივხვდით იმისა რომ რაღაც 8 წელიწადში უკვე სრულად გამოფიტული და რამდენიმე სასიკვდილო სენტენციით შეპყრობილი 35 წლის ასაკში წავა ამ ქვეყნიდან მაგრამ 1957 წელს ჯერ კიდევ ფორმაშია მასთან უკრავს ახალგაზრდა მაილს დეივისი საფურზე რომელიც ასევე ძალიან დიდი ფორმაშია, მაგრამ მაინც განსხვავდება სხვა მუსიკოსებისგან თავისი ძალიან კომპოზიტორული და განაზრებული მიდგომით, რაც მისი აი ამ ორი სოლოს შედარების დროს ასევე შეიძლება ნახოთ კიდე ერთ მომენტია, რომელიც ახლა გამახსენდა. დიუკ ჯორდანი ბიბოპის ფორტეპიანოს ერთ-ერთი ცნობილი ფიგურა, ტომი პოტერი ასევე ბასისტი და მაქს როუჩმა ბიბოპსაც მოკლედ მაქს როუჩი არ განეკუთვნება იმ მუსიკოსებს, რომელმაც ბიბოპით დაამთავრა თავის მოღვაწეობა, მაინც ძალიან ცნობილი უდიდესი დრამერი. The Hymn. Thank you.
მინეთ და ნახეთ, დაინახეთ განსხვავება, მოისმინეთ, გაიგონეთ განსხვავება პარკერის დაკრულებსა, მაილსის დაკრულებს შორის. მე მოგეთ ის იმას რასაც ქვია take 1 არის მეორეთ უკეთესი და ეჭვი მაქვს რომ ის არის სწორედ take 2 და აქ take 2 რო არის ეს პირველად იყო იმიტომ რომ აქ ჩვენ რაც ის არის ამ take 1-ს და take 2-ს ხანდახან ზოგი მუსიკოსი ხო სადაც გავჩნდეთ იქ გავგრძელოთ მოგეთ ის აუდიო ფაილები გამიზნოთ იყოს ხოლმე იღებს ხოლმე MLS-ის და მუსიკოსები სწორედ პირველ take-ს სადაც ეს ყველა ვარ მოგისმენიათ მოისმინეთ ჯერ და მე გავგრძელოთ ეს მეორე ვიდეო ბოლომდე დაუსწავლელი. მაგრამ ამაზე მერე. 60-იან წლებში პარკერის მეორე კვინტეტია უკვე მე მგონი უმთავრესი ბენდი ჯაზის ისტორიაში. Wayne Shorter-თან, Herbie Hancock-თან, Ron Carter-თან და Tony Williams-თან ერთად. იმპროვიზაციულობა ჯაზის უკვე ნელ-ნელა უახლოვდება თავის ექსტრემუმს. იმითი რომ სრულიად გაუფორმებელი და მაინდა მაინც კომპონირებულსაც რო ვერ დაარქმევ ისეთი თემებით თემები მოეფინება მთელ ჯაზის რეპერტუარს ახალ თემებს გულისხმობ დაკვრის მანერაც სრულიად ესეთი შოუ ხმათმილებელი ერთი შეხედვით გახდება ჯაზის თავარი ჯაზის ღიაობის და სპონტანურობის თავარი მანიშნებელი ჰარმონიული განვითარებაც უკვე შორს წავიდა და აღარც კი ახსოვს ეს 2-5-1-ის ტრადიციული ჰარმონიული სეკვენციები. აქ უკვე პირიქით ისეთი ჰარმონიებია ამბივალენტური და ერთმანეთა ლოგიკურად დაუკავშირებელსაც ვითხოვდი, რომ ჰენკოკი მაგალითად სხვების დაკვრის დროს აკორდებს არ წიღებს, იმიტომ რომ ხელი არ შეუშალოს სოლისტს. კიდე უფრო მეტად განთავისუფლდეს და თავისუფოთ იგზოს თავი და კიდე უფრო მეტად გასცდეს რომელიმე ჰარმონიულ შეფერილობას, რომელიც შეიძლება უცოდ პიანისტის შემოთავაზების გამო რაღაცნაირი არასასურველი ინტენცია აღმოჩნდეს სხვის თავს მოხროვილი.
ასე თუ ისე მოვისმინოთ ეს Orbits აუცილებლად. Miles Davis-ის დისკიდან Miles Smiles. ძალიან მოვისმინეთ კირჩი.
და როცა გამოდის 1964 წელს Ornette Coleman's Disky Free Jazz, აქ უკვე ყველასთვის ცხადია, უკვე თემაც კი შეიძლება ითქვას მოულაპარაკებელი, თუმცა ეგ არის ერთი-ორი პუნქტი ეტყობა, რომელიც ნათქვამია რა. მაგრამ აქ უკვე ჰარმონიის ინსტრუმენტის არარსებობაც კი რაღაცნაირად დემონსტრატიული გარიდება იმ აკორდიკისგან, რომელიც ძალიან დიდხანს საფუძვლად ედო ჯაზის იმპროვიზაციას. ორნეტ კოლმანი, ფრედი ჰავარდი, ერიკ დოლფი და დონ ჩერი. ორი ბასისტი კიდევ და ორი დრამერი. აი შემადგენლობა ამ დისკისა, რომელიც აი ამ სახელობით, ამ სახელწოდებით Free Jazz გამოვიდა 1964 წელს. ხოთ, მოისმინოთ. საერთოდ გირჩევთ, რომ მთელი დისკი მოისმინოთ. მაგრამ კიდე უფრო შორს მივდივართ. კოლტრეინის კი თავიდან მაილსის პირველ კვინტეტში დამკრელი, მანამდე გილესპისთან დამკრელი, მაილსის მეორე თავისი კვარტეტის ყოველად განუმეორებელი ესთეტიკური ღირებულებების დამტოვებელი ჯაზის და მუსიკის ისტორიაში. 67 წელია, ხო, გარდაცვალებამდე ნახევარი წელი წელს მარტო რაშიდ ალისთან, დრამერთან, რაშიდ ალისთან ერთად დუეტს, რომელსაც ჰქვია Interstellar Space. ძალიან მინდა, რომ ესეც მოისმინოთ და მთლიანად. მით უმეტეს, რომ იქით აქ ვირაც არ ვიქნები, მოსასმენი საკმარისი ვიქნებათ, ესე იგი. რატო წყდება ეს ჩანაწერი აქ, არ ვიცი, მაგრამ აი ამითი დავამთავროთ ჩვენი ლექციის პირველი ნაწილი. აქ მე გავწყვიტავ, იმიტომ რომ მე გადავალ კომპოზიციაზე, მანამდე კომპიუტერს ხელახლა დავკოქავ რაღაცა საჭმახებს და ცუდად ისმის. მანამდე ამ პირველი ლექციის ნაწილებს ახლა უკვე ავტვირთავ და გამგიგზავნით. მე ჩავწერ მეორე ლექციას და ისიც ამ დღეებში გიქნება. ოკეი? აბა ხო, ჩავათ. მაგათი.